გაზრდილმა ფესტივალმა სტუდფესტი 2025 ფესტივალის ფარგლებში პადელის ტურნირი გაიმართა, რომელშიც 16 უმაღლესი და საგანმანათლებლო დაწესებულების სტუდენტი მონაწილეობდა. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია უნივერსიტეტებს შორის სპორტული ტურნირები 29 სახეობაში, ასევე კულტურული და საგანმანათლებლო ღონისძიებები. მე შეგახსენეთ, რომ სტუდენტური ფესტივალი საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის, განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს, ახალგაზრდობის სააგენტოსა და თბილისის მერიის მხარდაჭერით ხორციელდება. სტუდენტური ფესტივალი აერთიანებს საკმაოდ ბევრი სპორტის სახეობას, როგორიც არის ჩოგბურთი, ფრენბურთი, კალათბურთი, ასევე კარტინგზიც არის, როგორც ვიცი, შეჯიბრებები. ამ ტურნირზე მეორედ გამოვდივარ, წინაზეც ვიყავი ჩოგბურთში მხოლოდ გასული. წელს კი დაემატა ეს პადელი, უკვე ახალი დამატებულია და ძალიან მიხარი და ძალიან კარგია, რომ სტუდენტებს გვეძლევა მსგავს აქტიურ აქტივობებში ჩართვა. ყველამ სურვილს საშუალება გვეძლევა მონაწილეობა მივიღოთ ამა თუ ის სპორტულ აქტივობაში, სურვილიდან გამომდინარე და ეს ფესტივალი ძალიან მრავალ ასპექტს უწყობს ხელს, მაგალითად სტუდენტური ერთობის გაღრმავებას, გაღვივებას, ამავდროულად ჩვენი სტუდენტური ცხოვრების გამრავალფეროვნებას და ასე შემდეგ. სტუდენტური ფესტივალი ძალიან კარგი არის უშუალოდ სტუდენტებისთვის და უნივერსიტეტებისთვის, იმიტომ რომ ქმნის ძალიან მეგობრულ გარემოს, აქტიურ სპორტულ აქტივობებს და სტუდენტური ცხოვრებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თბილისში